განათლებით სწავლულ აგრონომს დღეს ყველა როგორც მსოველ დიზაინერს ისე იცნობს. ბავშვობაში დედისგან მიღებული ცოდნა წლების შემდეგ გამოიყენა და სულ მალე წარმატებასაც მიაღწია. Родисать член рагат арматебол адамиен обзев саубровт висит шейдлеба виамахот. Ертети арис калбатой Нина Чегиани. Рогорц оджахис деда, меугле, специалисты, профессионали, даузарели, удидеси пасухис геблобис мконе пиронеба. Ძალიან დიდი უნარჩვევა აქვს კომუნიკაბელურობისა, ლიდერული თვისებებისა და ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელიც მივანდეთ მას, გაგვიზარდა ესე ვთქვათ, რომელთა ცალკე დაიწყეს მსგავსი საქმიანობის განხორციელება. Წარმატებამდე იყო ბევრი ტკივილიანი დღე, უძილო ღამეები, თუმცა ფარხმალი არასოდეს დაუყრია და ჩვეული შემართებით აგრძელებდა ხოლმე საქმიანობას, რომელიც ძალიან უყვარს, ბევრს მოსწონს და კარგადაც გამოსდის. Რა ძლიერი ქალბატონია, მეგობრობაც შეუძლია შრომაც, ოჯახში სიყვარული ყველაფერი შეუძლია ნინოს ერთად და რა ვიცი, მინდა ბევრი სიკეთე უსურვო, წარმატებები უსურვო, თავისი მიზნების შესრულება უსურვო და ცხოვრებაში ყველაფერი კარგი. Დღეს უკვე ცნობილ მქსოველ დიზაინერს თავისი შემოქმედების არაერთი თაყვანისმცემელი ჰყავს, როგორც საქართველოში, ასევე საზღვრებს გარეთაც. Нино არის ის ადამიანი, ვინაც თავისი ცხოვრება, თავისი ხელით შექმნა, რა თქმა უნდა, თავის ოჯახთან ერთად. Და შეიძლება ასე ითქვას, რომ ნინო მართლა არის მაგალითი იმისა, რომ როცა ადამიანს გააჩნია მონდომება, უნარი და სურვილი, რომ საქმე აკეთოს, ნინო არის მაგალითი იმისა, რომ მან თავისი საქმიანობა, თავისი ბიზნესი მახსოვს, ფაქტიურად ნოლიდან დაიწყო, ეს იყო მისი ჰობი თავიდან და იყო ძალიან ბევრი პროექტი, რომელშიც მონაწილეობდა ყოველთვის აქტიურად და შეძლო ის, რომ თავისი საქმე შეექმნა. ღრმად მორწმუნე ქალბატონისთვის მოყვასის სიყვარული ყველაზე მნიშვნელოვანია. თავის ნამუშევრებშიც უდიდეს გულმოდგინებასთან ერთად ულევ სიყვარულს აქსოვს. ალბათ ამიტომაცა ნინოს ხელით შექმნილი სამოსი ყველასთვის ფეხბედნიერი რომაა. მოვიდა მამა გიორგის ბასილაძის ლოცვა-კურთხევით ჩემთან და გახდა ჩემი სულიერი შვილი. და თავისთავად ხადია მისი შემდგომ. Чем ба бევრი რაღაცები გადავიტანეთ სულიერ ცხოვრებაში, ბევრი დარიგებები, ბევრი სიყვარული ქალბატონ ნინოს მიმართ და თავისი ცხოვრების წესით ქრისტიანია ქალბატონ ნინო, ჭეშმარიტმა ქართველი ადამიანი, სამი შვილის დედა, დავთხოვეთ უფალს რომ სწორედ გაძლიერებულიყო ნინო და კიდევაც გაძლიერდა. ქალბატონ ნინოს წინ უამრავი საინტერესო გეგმები აქვს დასახული, რომელთა ასრულებაშიც მას ღვთის სიყვარული, ოჯახის მხარდაჭერა და უდიდესი შრომის მოყვარეობა ეხმარება. გამარჯობათ. Ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია ძალიან საინტერესო ადამიანი, არაჩვეულებრივი პიროვნება, თვით ნასწავლი, მქსოველ დიზაინერი ქალბატონი ნინო ჩეგიანი. ქალბატონი ნინო, თქვენ არც მქსოველი ხართ, არც დიზაინერი, ხართ სწავლული აგრონომი. აი როგორ მოხვდით ამ სფეროში და როგორ მიაღწიეთ წარმატებას? ქალბატონო ნანა, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და წინასწარ მოგილოცოთ შობა ახალი წელიწადი თქვენ და მთელ საქართველოს და მთელ მსოფლიოს უსურებ, რომ იყოს მშვიდობა, ღვთისმსახურება თითოეული ადამიანის ოჯახში. Რამე თუ ადამიანი ღმერთმა შექმნა მსგავსად და ხატით, ხატად მისი, იმიტომ რომ იყოს ბედნიერი სამდეს ღმერთის და იცხოვროს ამ ქვეყანაზე. Მე გახლავართ აფხაზეთიდან. ბავშვობიდან მქონდა დასახული, რომ უნდა გავხდარიყავი პედიატრი ექიმი, ბავშთა ექიმი, რატომ იმიტომ რომ რატომღაც უზომოდ მიყვარს ბავშვები. მაგრამ აღმოჩნდა ისე, რომ მე აღმოჩნდი, აი ჩემი ნიჭით, ჩემი შესაძლებლობებით აღმოჩნდი სუბტროპიკული მეურნეობის ინსტიტუტში. რამე თუ იქ ბიოლოგია ბარდებოდა პირველი გამოცდა და დიდი ბედნიერი ადამიანი გახლავართ მე იმის გამო, რომ ის სწავლების პროცესი 4 წელიწადი ნახევარი ჩვენ მე გავიარე ამ ინსტიტუტში. ეს იყო თავისი პროფესურით, თავისი ადამიანებით, ძალიან თბილი გარემო, ძალიან გონიერი გარემო, რამაც მე ცხოვრებაში ძალიან ბევრი რამე მასწავლა და მომცა. და ამისთვის მადლობას მოახსენებ თითოეულ იმ ადამიანს, მინდა ვისარგებლო შემთხვევით. Რამე თუ ძალიან ვაფასებ, ახლაც ზოგიერთი გარდაცვლილია.
იყო ასტი ხალბატონი, ხალბატონი ლუცია დარახვილიძე, რომელიც ბიოლოგიის კათედრაზე მუშაობდა და სამწუხაროდ დღეს გარდაცვლილია. რომელიც თანადგომა ცხოვრებაში მე არ დამავიწყდება. ისე იყო ჩვენი რექტორი კიდე, ჩვენი ფაკულტეტის დეკანი, უაღრესად კეთილი სინდისიერი ადამიანი. Маргарита Мчедлидзе, радаме ту ეს ადამიანი მართლა იმსახურებს მადლიერების გამოხატვას. Დღეს ისიც არ არის სოციალური და ღმერთმა ნათელშემკობოს მისი სული. Ერთი სიტყვით, აი საბედნიეროდ ღვთისწყალობით მართლაც მაქვს ღმერთისგან ღვთისშეწევნა იმ კუთხით, რომ აი ჩემი ბავშვობიდან მოყოლებული დღემდე აი მიხდება ძალიან საინტერესო ადამიანებთან ურთიერთობა, რომლებსაც აქვთ იყოლა ის ღირსება, რომელიც უნდა ქონდეს ადამიანს. Ам субтропикული მეურნეობიდან მოყოლებული, რა თქმა უნდა, მე მუშაობდი ისე ვდის დამთავრების მერე განაწილებით მოხვდი უბნის აგრონომად და პლუს ამას კიდე მე სკოლაში ვასწავლე ბიოლოგიებს და ძალიან სიამოვნებ და ბავშვებთან ურთიერთობა, იმიტომ რომ ბავშვები ჩემი სფეროა, მაინც მიყვარს ძალიან უზომოდ და ამიტომ არანაირი გართულება არ მქონია იმ სკოლის სწავლების პროცესში, როცა ბავშვებთან მქონდა ურთიერთობა, ვასწავლე. მე შემდეგ დაიწყო ომი 2 წელიწადში, ინსტიტუტის დამთავრების შემდეგ და აღმოჩნდა თავისთავად ისე სამწუხაროდ საუბედუროდ ისეთ ვითარებაში, რომელიც მდგომარეობაც გამოიარა ათეული ათასობით ადამიანმა. გამოვიერთ ეს გოლგოთა ყველაფერი, ეს შიმშილი, ეს გაჭირება, უშუქობა, სიცივე და ღვთისშეწევნით არასდროს ბუნებით რატომღაც ღმერთმა გამაჩინა ოპტიმისტი და არასდროს იმედი არ დამეკარგია იმისი, რომ აი ღვთისშეწევნით ყველაფერი კარგად იქნება, ღვთისშეწევნით აუცილებლად გამოსწორდება ყველაფერი და ამის გამო ამითი სულგმულობდი მე. რა თქმა უნდა, მოხდით ჩვენ დევნილობის პერიოდში წყალტუბოში, სანატორიუმ აიაში ცხოვრობდით. მანამდე ვიმყოფებოდი თბილისში, ჩემი უღლე ევედეს თანამშრომელი იყო, პოლიციაში მუშაობდა და სამინისტროს განაწილებით, რომ იციან ისე განაწილებით მოხვდით ამ სამინისტროს სანატორიუმში. და ვიცხოვრე იქ კაი 17 წელიწადი. მაგრამ რატომღაც უსაშველო ხდებოდა ეს ჩვენი დევნილობა და უსაშველო გახდა და უსაშველო არის დღესაც რატომღაც, იმიტომ რომ ერთი ჩემი პროფესორი ქალბატონი გვასწავლდა ჩვენ ფილოსოფიას და ერთ-ერთი შეხვედრის დროს, როცა შეხვედრაზე ვიყავი ამ ქალბატონმა თქვა სიტყვები, რომ ჩვენ აფხაზეთის მიწაწყალთან ერთად მარტო ის კიდევ დავკარგეთო ის მიწა, ის წყალი, ის სახლი, ის გარემო, არამედ ჩვენ ყველაფერი დავკარგეთ, დავკარგეთ ჩვენი წარსულიო. იმიტომ რომ აი ფაქტიურად აი დღესაც რაც ხარი გულში მეთანაღრება იმის გამო, რომ რატომ ვარ მე დევნილი ჩემს მშობლიურ სამშობლოში. რივის ჭირდებოდა, რომ აი ეს სამარცხვინო იარლიყი მოგვაწეპეს უკან და დღემდე ამ სამარცხვინო იარლიყით მოდივართ. და რა არის ახლა აი ამ ბოდიში ამ გამოთქმაზე, მაგრამ უბრალოდ რა ხდება, იცით ნანა? აი რას ფიქრობს სულ? აი ურთიერთობა ამ წლების განმავლობაში სულ იმის იმედით, რომ უნდა ყოფილიყო დაბრუნება, არ მოხდა, მაგრამ აი ეს დევნილის სტატუსი რატომღაც აი სამარცხვინო რატომ ამბობ? იმიტომ რომ ხშირად მესმის საუბარი სამწუხაროდ, რომ კარგი ქალბატონია, მაგრამ დევნილია. იცით, კარგი ბავშვია, მაგრამ დევნილია. აი ყოველთვის ეს დევნილობის ის იცით ძალიან ჭრილში აქცევს რატომღაც და ის რაც ჩვენ ღირსება გაგვაჩნდა, თვითონ ჭრილში მოექცა. მაგრამ მე თვითონ დევნილს კი არა, თვითონ ადამიანს უსურებ, რომ არ თავისი ცხოვრების წესით იცხოვროს ამ წამიერ წუთისოფელში. წუთისოფელში, მართლა წუთისოფელში, ისე რომ აი თავი ღირსებით გალიოს ის თავისი ის დღეები, რომელიც ღმერთმა მას აჩუქა. და ის მაშინ არ მოგეჩვენება სამარცხინოდ, იცი? მე არ მეჩვენება, რატომღაც მე გულზე მაინც რატომღაც ხვდება, ლახვარივით ხვდება ეს სიტყვები, თორე ის იმის გამო ხო იცის ღმერთმა, შევიხარ ღვთისინაშე. და იმის მერე თქვენ თვითონმა ჩვენთანგანმა ვიცით, ვინ ვართ ჩვენ ღვთისინაშე. და ამდენად, რა თქმა უნდა, კი გულსადკენი კი არის მომენტში, მაგრამ ისე რომ აი ჩვენ ძალიან უზომოდ ამის გამო შევწუხდეთ, ნამდვილად საწუხარი არ არის. ეს ჩვენი სტატუსობა და იქიდან მოყოლებული ერთი სიტყვით რა ხდებოდა? ახლა აღმოჩნდა დევნილი, არ შეიქმნა დაბრუნება. სულ მინდოდა რომ რატომღაც მინდოდა რომ აი სამი შვილი მყოლოდა, ომიც რო არ ყოფილიყო და ღვთისშეწევნით მართლაც ისე მოხდა, რომ ამ დევნილობის პერიოდში ერთი ფეხმძიმობა შეიქმნა. ბუდიში ამ სიტყვას რო ხმარობ, მაგრამ არასწორი ფიქრია ის, რომ აი გამეწირა შვილი. და ღვთისშეწევნით გავრისკე და მიუხედავად შიმშილისა და ყოველგვარი გაჭირებისა გავრისკე.
და შემეძინა მეორე შვილი. ბიჭი ერთი მყავდა იქიდან მოყოლებული, ერთი წლის ბავშვი წამოიყვანე აფხაზეთიდან, სიარულის პირველი ნაბიჯები ტყვიების ქვეშ გადადგა ბავშვმა. შემეძინა მეორე ბავშვი, შეუდექი თავისთავად, რა თქმა უნდა, იმის აღზრდას, როგორც ნებისმიერი ქართველი დედა, დავწერე განცხადება განათლების სამინისტროში, წყალდუბურის სამინისტროში, კი არა წასასვლის ჩვენს განყოფილებაში განათლების, რომ პედაგოგად მაინც დამეწყო მუშაობა სადმე, რომ მიუხედავად მინიმალური ხელფასისა, მაინც რომ დასახმებული ყოფილიყავი. ვერაფერი ვერ ნახე სამწუხაროდ, იმიტომ რომ თვითონ მოგეხსენება წყალდუბური არის ინტელექტუალების ქალაქი. მაგრამ არის უმუშევრობა, ესაა ჩვენი დიდი უბედურება ჩვენი ქვეყნის. გვაქვს ტვინი, მაგრამ სამწუხაროდ ვერ პოულობთ. აი იმ ღირსეულ ადგილს რომ ემსახურო, რაღაცა შენი მისია შეასრულო ამ წუთის ოფელში და გააკეთო ის, რაც შენ გიყვარს. ამდენად თავისთავად ვიფიქრე, ნუ რას მოკიდო, ჩვენ არ გქონდა არაფერი, იქიდან წამოვედით ცარიელი ხელით, ტყვიების ქვეშ, გამოვიერეთ ტყვეობა. და ეს უკვე სულ სხვა ისტორიაა, ნანა, ამ მე რომ დავიწყო ქალბატონი ნანა მის მოყოლა, ეს სიმხელა ისტორია, ხო, ალბათ არ დასრულდება ერთი საათის განმავლობაში, ამიტომ თავს ვიკავებ შეგნებულად და ღვთისშეწევნით გადავრჩით იმ ტყვიას, იმ ტყვეობას და აღმოჩდით ასე თბილისში, თბილისთან მერე წყალდუბოში, როგორც წეგან გითხარით. ვერ ნახე სამსახური და თავისთავად რო არ მქონდა არაფერი გასახანი, აი დემდლობის პერიოდში ხელიდან არ გამიგდია არც ნემსი და არც ჩხირი, იმიტომ რომ არ გავაჩნდა არაფერი ელემენტარული საარსებო. აი ჩუსტი რო ჩუსტია, იმასაც გსოვდით. ლანჩებს მოატანიებდი ახლა დიდში, ბევრი წყალდუბელი ისა მაცხოვრებელი მომისმეს მე ამას. აი გაახარებ თითოეულ ადამიანს, ვინც ჩვენ დაგვიდგამ გაჭირების წლებში. სულ დავლოცავ ყველას. და ლანჩებს მოატანიებდი, ლანჩებს იმას გადაბაქსოვდი ყასნაყით და იმას ვისვამდით. აი ასე წლები გადავიტანეთ. არ ქონდა ელემენტარული, ახლა რო არის ასეთი გუმანიტარული დახმარება იმ პერიოდში არ იყო. და ამდენად თავისთავად არ გამიგდია ხელიდან ნემსი, ძაფი, ჩხირი და ვქსოვდი. შემდეგ ერთ-ერთ ორგანიზაციას მივაკვლია და მინდა მართლაც დიდი მადლიერების გზობა გამოხატო იმ ქალბატონის მიმართ, ნანა ლალიაშვილი, ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია იყო ასეთი, მაშველთა კომიტეტი. სადაც მე ამ ქალბატონთან მივედი, სულეთ შემთხვევით მოუკარი თვალი, რომ ეს დასგები რიგდებოდა ომში დაღუპულებზე. ღვთისშეწევნით მე გადაურჩია, ხო, და ომში დაღუპული არ ყავდა, მაგრამ ვიფიქრე, მესამე ბავშვს ველოდი უკვე იმ ეტაპზე, ჩემი მესამე შვილზე ვიყავი უკვე მოსარჩენად და უთხარი ამ ქალბატონს მივედი, მოვიკვლია ეს ორგანიზაცია და ქალბატონ ნანა, იცით თუ არა, აი მე აი ეს არის ჩემი ნახელავები და ხელით ნაქსოვები ვანახე. იმიტომ რომ მე ჩემ შვილებს და ჩემ ნაქსოვებს ჟუს დიდი ოჯახი, ახლა დედამთილი, მამამთილი, მეუღლე, აბსოლუტურად აი ყველას, იმიტომ რომ არ ქონდა სხვა და ვიქსოვდით, ვქსოვდი და ვაცმევდი ჩემი ოჯახის წევრებს. ხო და ბავშვების დასაცმელი რამოდენიმე ნიმუში წავიღე რაღაც და ვანახე ქალბატონი ნანას და ნანამ გულისხმირად შეუმხედა ასე და მითხრა თუ ვინმე აიღებს ამ დასგას თქვენ იქნებით პირველი. იმიტომ რომ თქვენ ისეთ ხელი გაქვთ, რომ თქვენ ისწავლით და მე უთხარი, რომ ვისწავლი მე ამას, იმიტომ რომ სულს ფლობი და თავისთავად შევძლებ, რომ ამოვიკითხო ეს ყველაფერი პასპორტში და წავიკითხო და ვისწავლო. აი თქვენ მიიღეთ ეს პირველი დასგა. ეს იქნება, ეს იყო ღმერთის საჩუქარი, თქვენი შრომის ნაყოფი, ძიების ნაყოფი, მიიღეთ ეს დასგა. აი შემდეგ როგორ მოხდა, როგორ გააგრძელეთ? თქვენ იწყებთ ხატვას, მე რეკმით აი ესეთ ლამაზ მოდელებს. თუ როგორ მოხდა? მე ახალი გამოსული ვარ სამშობიარო სახლიდან, ყავს მესამე შვილი უკვე და მირეკავს ქალბატონი ნანა ლალიაშვილი, რომ ჩამობრძანდით დასგას მიღებულია. ისე მოკმოტანილია ორგანიზაციაში და მიიღეთ დასგა. რა თქმა უნდა, მე ვერ შევძელი მისვლა, გავაგზავნე ჩემ მეუღლე. ხო და ნანამ თავისთავად გადასცა ეს დასგა და ის დღე იყო და ის დღე მე დასგაზე ხელი არ გამიშვია. სამი ბავშვი თან ცხოვრობდით ერთ პატარა ოთახში. მოგეხსენებათ სანატორიუმის ოთახი, რომელიც დამსვენებლებისთვისაა განკუთვნილი. რამდენი კვადრატი იქნებოდა? ალბათ 1-5 კვადრატი. და მყავს სამი შვილი. მყავს დედამთილი, მამამთილი, მულისიძე. ერთიტყვით მე პირველი ტელევიზორი ჩვენ ჰქონდა, ძალიან უჭირდა მაშინ ხალხს და თითო როლა ტელევიზორი იყო სანატორიუმში. და შემოსვლელი, მეზობელი, ახლობელი. ერთი სიტყვით, მიუხედავად აი ამ სივიწროისა, ბეჯექი პლუს ეს ბავშვები ესე მიხმარებოდნენ ფაქტიურად, რა თქმა უნდა, ჩემი მულიც, დედამთილიც, მამამთილიც, ყველა გვერდში მედგა. ხო და ეს პატარა ბავშვები სელიოდკებით მიწყობილი,
თან ძალიან ისე გავზარდი, ძალიან ისე სპარტანულად ვდიდი იმის გამო, რომ მედიკამენტი არ დასჭირებოდათ, იმის გამო, რომ მართლა მიყვარს. აი საღი საღად გაზარდა ბავშვის, რას ქვია, როგორც სულიერად, მაგრამ ფიზიკურად თავისთავად და პატარა ბავშვი ფიზიკურად უნდა აღზრდილიყო. თავისთავად მე ვდიდი ძალიან და იციან ჩემებმა, ჩემახლობლებმა ისეთი ის უკვე სხვა თემა. ხოდა მიუხედავად ამისა, რომ აი ხელს არ ვაკლებდი ამ ბავშვებს, მაგრამ ამ საქმესაც თავისთავად უძღებოდი ღვთისმშობლით. დღედაღამი მქონდა გასწორებული, რომ როგორმე ეს ამეთვისებინა, ერთვეში ავითვისე ეს დასგები, დასგამთლიანა და ყველა ოპერაცია და ჩემს ხელსაზღვარი არ ქონდა და დავიწყე აი პირველად რაც მოყვებოდა გუმანიტარული დახმარების სახით მოყვებოდა ბამის ზაფი. ნატურალი ბამის ზაფი, მაგრამ რა თქმა უნდა ისეთ ხარისხის არ იყო. დავიწყე ეგრევე, მე არ დამიწყე ისე რომ აი დამერღვია, გადამეგდო. ეს იმ ხელმძღვანელობ იმ პასპორტით, რომ ის მოყვებოდა მაგას და ეგრევე დავიწყე ნორმალური ნაკეთობების გაკეთება. ისე რომ შემეძლო მე ეს გამეცვალა ბაზარში მწვანილზე, პამიდორზე, კარტოფილზე, ბადრიჯანზე, ბავშვის საჭმელზე და ასე დავიწყე მე პირველი ჩემი მოღვაწეობა. და თქვენ უკვე თქვენი პროფესიონალიზმით დაიწყეთ, პროფესიონალურად დაიწყეთ თქვენი შემოქმედება აი ამ სფეროში. საინტერესოა ხა ისე ყვებით თქვენ ამბავს და აი ამ შემოქმედებას დავარქმევ მე საქმიანობას, თქვენ საქმიანობას შემოქმედებაა ეს თქვენთვის. აი თუ მოხდა ეს თი რაღაცა, რომ აი წახანდგი რომ ვცვლითო, პირველად როდის მოგიწიათ დაუშვათ თქვენი ნამუშევრის გადაცვლა რაიმე პროდუქტში, იყო ასეთი? რა თქმა უნდა. აი რა გადაცვალეთ, რაში? აი პირველი ჩემი ნაკეთობები მახსოვს, აი გუშინდელ დღესავით, მე ხედავდი ისე გავიდა უკვე 16 წელიწად და 17, 16-ზე მეტიო. კი 17-იც იქნება უკვე, რაც მე ამ ხელობას ხილი მოვკიდე. მახსოვს. წავედი ბაზარში და პატარა ბავშვის, ერთი წლის ბავშვის პოზუნკე ბუდიში რუსულ სიტყვას ხმარობ. პატარა რეიტუზები, პატარა მაიკები, გადავცვალე ამიდორში, კიტრში, წვანილში, ბადრიჯანში. შემდეგ მოყვა მაგას რა მომენტი. აი დამთავრდა ეს გუმანიტარული დახმარების, რომელიც მოყვებოდა ამ დასკას, ეს ბამბის ზაფი დამთავრდა. ფული მე არ მაქვს იმდენი, რომ ვიყიდო კარგი ზაფი. რა მოიფიქრე? ფიქრობ, ახლა წავალ, მეორადებში ვიყიდულობდი ტანსაცმელს, ვარღვევდი თელიღამეები, ჩემ დედამთილის მახმარდა ხელს, ჩემი მუულიც, დავარღვევდი ამას და უკვე დავიწყე გაყიდვა ფულზე ამ ნაკეთობების. და ვიყიდდი როგორ? 5 ლარში, 10 ლარში, 15 ლარში, 20 ლარში და ამას, აი სტარტის აღებას მოუნდა 7 წელიწადი დაუღალავი შრომა, რომ ჩემთვის არ არსებობდა არც დღე, არც ღამე, იმიტომ რომ ოჯახი ძალაუნებურად, სამი ბავშვი, ამხელა ოჯახი, მტერმოყვარე, ყველას მისი პასუხი სჭირდება და მისი დახვედრა სჭირდება. მიუხედავად იმის, რომ ისინი გვერდში მყავდნენ სულ ყველა, თავისთავად ჩემს მხრებზე დიდი ტვირთი იყო, რა თქმა უნდა, და ღვთის შეწევნით მაინც მივაღწია აი 7 წლის შრომის შედეგად იმას, რომ მეყიდა პირველი იაპონური საქსოვი დასკა. თქვენი დანაზოგი ფულით. და დავიწყე უკვე არა მეორადებში ყიდვა, მეორად ტანსაცმელების, რომ დამერღვია, არამედ უკვე დავიწყე თბილისიდან ჩამოტანა ნედლეულის, რომ უფრო სარეალიზაციოდ, უფრო სრულყოფილი და ხვეწილი ნამუშევარი წარმოქმნა კლიენტისთვის და ფასიც ქონოდა შედარებით სოლიდური. ე თქვენი პირველი სერიოზული კლიენტი ვინ იყო? ვინ შეიძინა თქვენგან თქვენი ნამუშევარი, ვინ შეაფასა ისე მისი ღირებულება, როგორიც არის? და არა დაუშვათ როგორც პომიდორში ცვლიდით ან სხვა რამეში. ე პირველი სერიოზული კლიენტი ვინ იყო? ყველაზე მნიშვნელოვანი ქალბატონიდან ჩემთვის იყო ის, რომ მოვიდა ჩემთან ძალიან ლამაზი წყვილი და თხოვეს მენდენ დაინახეს ჩემში ნიჭიერება. ხოდა მადლობას უხდი მე დღეს მინდა ვისარგებლო შემთხვევით და იმ ახლა მე მეგობრებ მაგ წყვილთან და უსურებ უდრეს ბედნიერებას ყველას და მათ შორის მათაც და მენდენ მანდეს მათი საპატარძლო კაბის გაკეთება. და მე რა თქმა უნდა ის მთელი რუდუნებით აი ის შევასრულე და გავაკეთე ეს სამუშაო, მაგრამ ეს ცხოვრებაში არ დამავიწყდება იმის გამო, რომ ეს იყო უდრის იმ დობა ჩემს მიმართ და აღიარება.
რომ მე შემიძლია ეს დავწლიო და გავაკეთო და გავაკეთე კიდეც და დღეს ამას იქით რადონღაც მგონია ნანა რომ აი ხთი შეწევით ისე ხთი შეწევით არ არსებობს ისეთი მოდელი რომ ვერ შევძლო ვერ გავაკეთო და მადლობა ღმერთს ამ ნიჭიერებისთვის აი ჩვენთვის ცნობილია რომ იყო არაერთი გამოფენა და არაერთი მიწვევა სხვადასხვა გამოფენებზე აი ამ გამოფენების შესახებ გვიანბეთ მე ხთის წყალობით აი მაქვს წყალობა ღმერთისგან ისეთი რომ ჩემით მიხდება მოძიება ამ ორგანიზაციების აი ვიმეს დახმარების გარეშე ხოდა ერთ-ერთი ორგანიზაციის წარმომადგენელი ჩვენ სანატორიუმში აიაში იყო ონისე კოკელაძე დღესაც ღმერთმადელოზის ის ბავში და ყველა ადამიანი წარმომადგენელი იყო ცენტრი აფხაზეთის და აკრავს რაღაც განაცხადს აკრავს და წერია პროფესიული გადამზადების კურსები და სულიად აბსოლუტურად სხვადასხვა ისინი ზერა ხელობები მაგრამ მათ შორის ჩამონათვალში არ იყო დასგაზე ქსოვა დიზაინი მე ვედი და ვეუბნები იცით მე შემიძლია ვასწავლო ეს ხელობა და თუ შეგიძლიათ რომ თქვენ დაუშვათ თქვენს მენეჯერს მოახსენოთ რომ აქ წყალდუბოს პირობებში ამ სანატორიუმში შეიძლება თუ არა ის რომ გავხსნათ სწავლების კურსი და მე გაგიგებთ ქალბატონო და ერთ სიტყვით დადებითი პასუხი წამოვიდა და ეს იყო პირველი ნაბიჯები სადაც მე ფეხი ავიდგი ცენტრი აფხაზეთი სადაც დაიწყე მე თანამშრომლობა ვამზადებდი ბავშვებს წყალდუბოს დევნილ ბავშვებს და შემდეგ ამ ორგანიზაციიდან გამომდინარე უკვე თავისთავად მიწვევდნენ იქ მოდიოდნენ ეს დონორი ორგანიზაციის წარმომადგენლებიც და დაიწყო მიწვევაც კიდევ გამოფენა გამოფენა გაღიდვებზე ამ ორგანიზაციის სახელით. შემდეგ დაიწყე ქუთაისის პირობებში მოძიება ისე აი სხვა ორგანიზაციების, ვისაც შეიძლება და თანამშრომლობა და ხთი შეწევნით მივაკულია ძალიან ბწყინვალე ორგანიზაციებს, როგორიც არის ცენტრი აფხაზეთი შემდეგ მეორე ორგანიზაცია არის აფხაზ ინტერკონტი, სადაც უაღრესად ღვთისმიერი ადამიანები მუშაობენ და მადლობა ღმერთს მაგისთვის. შემდეგ ქუთაისის განათლებისა და განვითარების ცენტრი, მეწარმეთა კავშირი, მეწარმე ქალთა ფონდი, ფონდის ოხუმი. ერთი სიტყვით, ძალიან ბევრ ჭკვიან ადამიანებთან მომიხდა ურთიერთობა ამ ჩემი ხელობიდან გამომდინარე და უკვე გაფართოვდა თავისთავად ჩემი მოღვაწეობის ასპარეზი და დაუკავშირდი ამ ორგანიზაციებს სრული გამოთქვეს ღვთისმშობლით და თანამშრომლობ დღესდღეობით ამ ორგანიზაციებთან მეხდება გადამზადება ბენეფიციარების და პლუს ეს ორგანიზაციები მიდგარან ამ წლების განმავლობაში ძალიან მეგობრულად მოპოვებული მაქვს საგრანტო პროგრამებში გამარჯვებული ადამიანი ვარ და ღვთისმშობლით გამიმარჯვე როგორც ფონდ მეწარმე ქალთა ფონდში დამაფინანსეს შემიძინეს საქსოვი დაზგა ისე აფხაზ ინტერკონტმა ძალიან ბევრი სამუშაო იარაღები შემიძინეს და დანადგარები რომელიც მე არ გამაჩნდა და ასევე ჩეხების ორგანიზაცია არის ახლა ახალი შემოსული პინი ვეხმარებით გაჭირებაში ერთმანეთს ვისაც თანამშრომლობა მეტაპზე კიდე იმათაც შემიძინეს იქი ყველაზე დიდი გრანტი გაცემული 3700 ლარის ოდენობით მათი მეშვეობით მე შევძელის რომ ჩამეფა კიდევ 20% ამ გრანტის დაფინანსებინა სხვა მონაწილეებთან ერთად საგრანტო პროგრამაში ვინც მონაწილეობდა და ხუთ ადამიანო დაფინანსეთ ჩვენი დევნილების პოლიკლინიკა და მიდავნიშნო და მოვისიყვარულო თითოეულ ადამიანს იმიტომ რომ ამ წლების განმავლობაში მართლა გმირობის ტოლფასია რაცაც იქ მთავარი ექიმი ბატონი ვაჟა კიდ ნინო ექიმი კიდ მარინა ექიმი გვერდში უდგას ყველა გაჭირებულ ადამიანს და უანგაროდ მართლაც უანგაროდ მიზეული 40 ლარზე 50 ლარზე მუშაობენ დღემდე 18 წლის განმავლობაში და ემსახურებიან არამარტო დევნილ მოსახლეობას არამედ ემსახურებიან უკიდურესად გაჭირებულ ადამიანებს კიდე წყალდუბოს მაცხოვრებლებს რაბეთ მოგიხსენებათ რომ დღეს მთელ საქართველოს უჭირს და ღმერთმაც ქნას რომ ეს სიტუაცია გამოსწორდეს და ყველა ნახოს მისი ადგილი და მისი საქმე აკეთოს აი რა შეიძლება მასალებს რა მასალებს იყენებთ ძირითადად თქვენ ამუშევრებში? რას უნდა მიაქციონ ადამიანებმა ყურადღება დაუშვათ, როდესაც შეიძენენ თქვენ ამუშევარს და რატომ არის გამორჩეული? რატომ უნდა შეიძინონ თქვენთან, იმიტომ რომ მართლა ძალიან ლამაზი ამუშევრები გაქვთ, მე რაც ვიღილე და მართლაც მოხიბლული დარჩი. და ამ გამოფენებმა კიდე რა მოგცათ თქვენ? აი, როდესაც მიიგავთ თქვენ ამუშევრებს, გამოფენა ხდება, აი ნახველი მოდის. აი შემდეგ რა ხდება? ურთიერთობები თუ ღრმავდება ამ გამოფენების შედეგად? დიახ.
ай им диапазони дан укуса ра уртиртобебит шемекнавтис цалобит да ам дауквшиди ам организациям сакдан гаумдинаре гафартовда чеми мокмедебис ареалиц ра мхрив ром ме момеца шанси ам организациების мешобит ძალიან ბევრ გამოფენა გაყიდვებში მიიღო მონაწილეობა და ერთ-ერთი გამოფენა გაყიდვა იყო ასეთი ახალგაზრდულ შერატონ მეტეხში თბილისში სადაც ესწრებოდა უამრავი სხვა ხალხი უცხოელებისა და სადაც ძალიან ბევრი კონტაქტებიც კიდე გამოიკვეთა იმის გამო რომ აი მოეწოდათ ნამუშევრები ბევრი გამონამუშევრები იყო ბევრი ორგანიზაციები იყო თავისთავად წარმოდგენილი და მათ შორის ახლა მოწონება დაიმსახურა გარკვეული პიროვნებების მხრიდან და ჩემი საკონტაქტო ტელეფონები აბსოლუტურად ყველაფერი ჩაინიშნეს იყიდეს ფრანგებმა ამერიკელებმაც აი ესპანელებმაც ბევრი რაღაცები გაიყიდა ღვთისმშეწევნით ხოდა მოეწოდათ. აი ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის რომ მოეწოდათ და შეიძინეს და გამოთქვეს სურვილი. მაგრამ აი მე რა მინდა მოგახსენოთ ნანა ყოველთვის ვცდილობ იმას რომ ეს რასაც მე ვქმნი ღვთისმშეწევნით და ღმერთის მიერ მოძებული ნიჭით ყოველთვის ვაკეთებ ვასრულებ ამას ძალიან დიდი სიყვარულით. და ამდენად მე მგონია რატომ რაღაც შინაგანად შემახშიგზება იმისი რომ ის დადებითი აურა რომელიც ნებისმიერ ადამიანს გააჩნია გადადის იმ ნაკეთობაში და სწორედ აი ამის გამო ხდება ის ფასეული. და სწორედ ის ადამიანები, ვისაც ეს ესმის, ის აფასებენ ამ ხელით ნაკეთობებს. და რაც შეეხება ნედლეულს, მე ყოველთვის ვცდილობ რომ მაქსიმალურად აი ჩვენ რეალობიდან გამომდინარე შევიძინო ის ნედლეული, რომელიც არის ნატურალური. იმდენად, რამდენადაც ის ნატურალური ქსოვი, ესა თვითონ ნედლეული ჯანმრთელობისთვის არის მარგი. და მიტომეტეს რომ ისე დაბინძურდა დღეს დღევანდელი მდგომარეობა გამომდინარე მადლობა ღმერთს საქართველოს სიტუაცია დაცულია იმასთან შედარებით რაც მსოფლიო მასშტაბებით ხდება ბუნების დაბინძურება და მინდა მართლაც აღნიშნო რომ ბუნებით კიდე სუბში მიზის ბიოლოგიის ბიოლოგიც ვარ აგრონომი ვარ და ამიტომ ჩვენ მართლაც როგორც ადამიანს ვეფერებით ადამიანები უნდა მოეფეროთ და გვიყვარდეს ერთმანეთი ისე უნდა გვიყვარდეს ის მცენარე თითოეული მცენარე იმიტომ რომ ის არის ცოცხალი არსება. იმიტომ რომ ის არის ესეთი არსება, რომელიც ჩვენ გვაძლევს სასესხო ჟანგბადს. და ამდენად ის რომ ჩვენ ეკოლოგიურად სხვათა გარემოში აღმოჩნდეთ, ყოველთვის სადაც არ უნდა მოღვაწეობდეთ, უნდა მოუფრთხილდეთ მას. და ამდენად ჩვენ მოფრთხილებული ვიქნებით ღვთის მიერ, იმითი რომ ჩვენ შევინარჩუნებთ ჯანმრთელობას. და ეს მე მგონი პირველი ფაქტორი არის რომ ყოველთვის უნდა ვეცადოთ ნატურალური ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი მივიღოთ ვისარგებლოთ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტით შეკნედლეულით გავაკეთოთ ყველაფერი და ესე იგი აი ამ ფაქტორს საკვები არამედ დასაცმელიც ამას უდიდეს მნიშვნელობას მე ასე ფიქრობ და ნებისმიერი ადამიანობა დამეთახმება ამაში აი ჩვენთვის ცნობილი გახდა რომ თქვენ საქართველოს პირველი ლედისთვის აპირებდით კაბის მოქსოვას. როგორ დაიწყო ეს ისტორია? თქვენი გამოფენა ნახა, ქალბატონმა სანდრამდა მოიხიბლა თქვენი ნამუშევრები თუ თქვენ თვითონ გაგიჩნდათ სურვილი რომ საქართველოს პირველი ლედისთვის მიგერთმიათ თქვენი საჩუქარი? აი როგორ იყო? მე მეგობრობ სანამ აი ამ საქმიანობით ვიყიდი ღვთისმშეწევნით ამსახს სადაც მე ჩემი საწარმო მაქვს ამ ეტაპზე განთავსებული მანამდე მე ვცხოვრობდი მდგმურად დაგირაებულში ქალბატონ დარეჯან ჩხიროდესთან, რომელიც ქუთაისის სოვადი სახეა და ერთ-ერთი სკოლა გონის დირექტორია, ქართული ევროპული სკოლის სკოლას გონის დირექტორია და ამ ქალბატონის სკოლის ეგიდით გაკეთდა გამოფენა საპატრიარქოში და მეც მიწვიეს როგორც მეგობარი რადგან ჩემი შვილი იქ სწავლობს იმ სკოლაში და მიმიწვიეს ამ გამოფენაზე სადაც გამოითქვა ამ საპატრიარქოში გამოითქვა იდეა ამ ქალბატონების მხრიდან რომ ერთი კაბა ჩემი სულიც კი იყო მაგრამ ამ ქალბატონების ის იყო რა ქვია იდეა უფრო რომ მოდი ერთი კაბა ჩვენ ვაჩქოთ ქალბატონ სანდრას და ველოდით რომ ქალბატონი სანდრაც იქნებოდა იმ გამოფენაზე მე სამწუხაროდ ქალბატონი სანდრა მე ვერ ვიხილე და ისე სურვილი მაქვს რომ ჩვენ ქალბატონ ლედის აუცილებლად გავუკეთო ეს საჩუქარი რამე თუ ის ქალბატონი იმიტომ კი არ არის ღირებული ჩვენთვის რომ არის პირველი ლედი არამედ იმიტომ რომ რასაც ჩვენ ტელევიზიით პრესით უყურებთ ამ ქალბატონს არის გულისხმიერი ძალიან გულისხმიერი გულთბილი ადამიანი ქველმოქმედი ადამიანი და ქართულ კულტურას შეეთვისა
და გონია რომ ეს ქალბატონი იმსახურებს ქართველი ერის სიყვარულს და ღმერთმაც ქნას რომ თითოეულმა ადამიანმა ვინც დაიმკვიდრებს ჩვენთან არა მარტო უცხოელმა პატარძალმა და ძალმა არამედ ნებისმიერმა ქართველმა ის ქართული სულიერება რომელიც ისტორიულად მოგდგამს და რის დაკარგვაც მინდა დაკარგვაც არ მინდა და რისმა კვალმაც მინდა რომ ჩემს ნახელა ჩემ შექმნილ ნაწარმზეც თავისი კვალი პოვოს იმიტომ რომ ჩვენ დიდი მუხრანის არ იყოს ვის მიბაძოთ სხვას როცა ჩვენ ჩვენი გაგვაჩნია რომ მარტო წვიმას აქვს სახელი 9 ერთ-ერთ ლექსში წერს დიდი მუხრანი და ამდენად ჩვენ მისაბაძი მართლაც არ გჭირს ის კი რა ამ პარტამნობის გულისთვის კი რა ვიცით ჩვენ ის რომ ქართველ ერს აქვს უდიდესი ფესვები ძალიან ძლიერი ფესვები და ვცდილობ ყოველთვის რომ და დიდი მიზანი მაქვს იმისი რომ ის ქართული სულიერება ჩავაქსოვო ჩემს ყოველ ნაშრომში რომ ნახოს სოფლიომ კიდე ნახოს თუ ღმერთმა შანსი მოგცა მაგის რომ აი ვინ ვართ ჩვენ ქართველები ქართველებს ნებისმიერ ადგილას სადაც არი მოღვაწებს ქართველი შეუძლია ქართული ლამაზი საქმე აკეთოს. თქვენი სამომავლო გეგმები რა არის? რაზე ფიქრობთ ახლა? რაზე ოცნებობთ? რისი შექმნა გინდათ? აი რა გინდათ რომ ახლა გააკეთოთ რომ თქვით თქვენ საუბარში რომ ყველაფრის გაკეთება შეგიძლიათ, ყოველ შემთხვევაში თქვენ შინაგანად ამას გრძნობთ. აი ახლა რა გინდათ რომ გააკეთოთ? მაქვს გარკვეული მიზნები. ღვთისშეწევნით, ალბათ ეს ამ მიზნების მიღწევა შეიძლება. თუ ღმერთმა აქამდე მომიყვანა ქალბატონი ნანა ამ ეტაპამდე ამასაც ალბათ ღვთის წყალობით გავაკეთებ და რა არის ჩემს მიზანს რაც შეადგენს დღესდღეობით ამ ეტაპზე ამ ეტაპზე მე მსურს ჩავიდე ამერიკის შეერთებულ შტატებში მაქვს მოწვევა მეგობრული მოწვევა სადაც მხვდებიან ძალიან კარგი მეგობრები აი სულიერი დები რო იტყვიან მათ აქვთ არაჩვეულებრივი კონტაქტები იქ დიზაინერებთან ოღონდ ქართველ დიზაინერებთან და საქმიანი კონტაქტებს დავამყარებ მე ამ ცნობილ დიზაინერებთან რომლებიც ჩიკაგოშიც მოღვაწეობენ და მოღვაწეობენ ნიუ-იორკში. მოხდება ჩვენი ესე იგი დაახლოება, გავიცნობ იქაური მოდის ტენდენციებს, მაგრამ ჩემი დიდი სურვილი არის რომ აუცილებლად ის ქართული ელემენტები, ის ქართული სულიერება ჩავაქსოვოთ თითოეულ ნაკეთობაში, თუ ღვთისნება იქნება და დავანახოთ იმ სხვა რჯულის აი იქ უკიდურეს ამერიკაში მცხოვრება ადამიანებს რომ აი ჩვენ ქართველებს რა შეგვიძლია გავაკეთოთ. აი ესაა ჩემი დიდი სურვილი ამ ეტაპზე დავამყარო კონტაქტები, საქმიანი კონტაქტები ვაწარმოო ჩემი ნაწარმი ამ ეტაპზე და გავაკეთო ქართული საქმე. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო არაჩვეულებრივი ადამიანი, თვითნასწავლი, მქსოველ დიზაინერი ქალბატონი ნინო ჩეგიანი. მას აქვს ძალიან ბევრი საინტერესო გეგმები და გზა დაულოცოთ მას ამ გეგმების ასრულებისკენ. ნახვამდის.